საქართველოში ტრადიციული ქვეყანა ვართ. რაღაცეები არის, რაც მაინც სტიგმად რჩება. In vitro განაყოფიერება ესეც სტიგმაა. არაფერი ხელოვნური ამაში არ არის. მახალი სიცოცხლე მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია. რა არის ეს ქვემოქმედება თუ სოციალური პასუხისგებლობა? გადაწყვეტილება უნდა მიიღოს შენ, რას აკეთებ. ეს ხომ არ არის მანქანის ყიდვა და ეს ხომ არ არის სახლის ყიდვა. ეს არის შვილის გაჩენა. ნინო მუსერიძე, ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრის GGRC-ის დამფუძნებელი, რომელმაც პირადი ცხოვრებისეული გამოწვევა ბიზნეს შესაძლებლობად აქცია. მისი გუნდის მთავარი მისია უშვილო წყვილებისთვის დაკარგული იმედის დაბრუნება და მათი ოცნების ასრულებაა. ბიზნესს უყურებს როგორც სოციალურ პასუხისმგებლობას, რის გამოც შექმნა უნიკალური საქველმოქმედო ფონდი, რომელიც უზრუნველყოფს დაბალშემოსავლიანი წყვილებისთვის in vitro პროცედურების თანადაფინანსებას. ყველაზე დიდი პრობლემა ექიმების არის პაციენტის მოსმენა. დავინახე დიაგნოზი და ვიცი რა უნდა გავაკეთო და საერთოდ არ მაინტერესებს თქვენი ისტორია. აი აქ მივედით ჩიხში. მედიცინა არის ბიზნესი, რომელშიც ამას მნიშვნელობა აქვს. რატომ ვერ სწავლობენ ადამიანები, რომ ერთი წამია ეს ცხოვრება. შეიძლება ხვალ არ იყოს, ამიტომ უნდა გააკეთო ყველაფერი, რაც შეგიძლია გააკეთო დღეს, გააკეთო დღეს. შენ სიმართლის მთქმელი ხარ?